საიდუმლო გარიგება ვასაძესა და ივანიშვილს შორის. ვის დავალებებს ასრულებს რუსეთთან დაახლოებული ბიზნესმენი. პატრიარქის საკვირაო ქადაგება, რა საკითხებზე გაამახვილა ყურადღება ილია მეორე. მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 3-ზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. ივანიშვილი ვასაძის ფარული გარიგება და თხოვნა, რომლითაც ივანიშვილი რუსეთის ხელისუფლებასთან დაახლოებულ ბიზნესმენთან მივიდა. რა სურს ქვეყნის არაფორმალურ მმართველს რადიკალური დაჯგუფების ლიდერისგან. სამოქალაქო სექტორი ვასაძე ივანიშვილის საერთო ინტერესებზე საუბრობს. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები დარწმუნებულები არიან, რომ ის ფაქტი, რომ პოლიცია არ რეაგირებს ვასაძის რადიკალური დაჯგუფების კანონდარღვევებზე და არ იცავს ძალადობისაგან საკუთარ მოქალაქეებს, იმის დასტურია, რომ ქვეყანაში ყველა პროცესს ოლიგარქი და მისი გუნდი მართავს. სამოქალაქო სექტორში ამბობენ, რომ ქვეყანაში დაუსჯელობის სინდრომია. რუსუდან ჯაბანიშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. რუსუდან კონკრეტულად რას აცხადებენ ვასაძის ულტიმატუმზე და მის განცხადებებზე სამოქალაქო სექტორში. სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს ივანიშვილის და ლევან ვასაძის შეხვედრაზე არ აქვთ დეტალური ინფორმაცია, ამიტომ ბუნებრივია, რომ მტკიცებითი ტონით ისინი საუბარს ერიდებიან, თუმცა ამბობენ, რომ ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებზე დაკვირვებით მათ რჩებათ შთაბეჭდილება, რომ სამართალდამცავები არ რეაგირებენ სათანადოდ ლევან ვასაძის დაჯგუფების წევრების მიერ ჩადენილ დანაშაულებებზე. აქედან გამომდინარე მათ უჩნდებათ ეჭვი და ვარაუდი, რომ შესაძლოა ლევან ვასაძე თანამშრომლობდეს მმართველი გუნდის წარმომადგენლებთან და როგორც მინიმუმ მათი ინტერესების თანხვედრა ხდებოდეს. მესამე სექტორში ამბობენ, რომ განსაკუთრებით საგანგაშოა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბიძინა ივანიშვილი მმართველი პარტიის თავმჯდომარე და საქართველოს ხელისუფლების ყველაზე გავლენიანი პირი ხვდება ღიად პრორუს ძალებს. ისინი ამ შემთხვევაში ასახელებენ ლევან ვასაძეს და მასთან მართავს ივანიშვილი დახურულ შეხვედრას კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. მესამე სექტორში მიიჩნევენ, რომ იმისთვის, რომ ეს ეჭვები გაფანტოს საზოგადოებაში, ხელისუფლებამ უნდა მოახდინოს ადეკვატური რეაგირება იმ დანაშაულებებზე, რომელსაც ჩადიან ლევან ვასაძის მხარდამჭერები, თუმცა იმ მოცემულობიდან გამომდინარე, რომელიც ბოლო პერიოდშია შექმნილი საქართველოში, მათ ამის იმედი ნაკლებად აქვთ. დიდი ხანია უკვე ისმის კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ და როგორ ხდება, რომ როდესაც ხელისუფლების საწინააღმდეგო აქცია არის, თქვა, თან რაიმე უფლებებთან დაკავშირებული ღონისძიება ხდება, სწორედ მაშინ აქტიურდებიან ეს ჯგუფები და პრაქტიკულად რიგ შემთხვევებში ხელისუფლების სასარგებლო პოზიციაზე აღმოჩნდებიან ხოლმე, ან ხელისუფლება ჩავარდება ესეთ მათთვის ხელსაყრელ პოზიციაში, რომ თითქოს ნეიტრალურ არბიტრის როლს თამაშობს რაღაცა ორ დაპირისპირებულ ჯგუფს შორის. შეიძლება ითქვას, რომ იდეოლოგიური თანხwebdra რიგ საკითხებზე სამწუხაროდ არსებობს ამ ჯგუფებსა და ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის, რაც ბუნებრივია ძალიან პრობლემური არის. მით უმეტეს იმას თუ გავიხსენებთ, რომ ცალსახა არის, რომ აი ამ ორგანიზებული ჯგუფებს აქვთ კავშირები რუსეთთან, ხო? ჩვენ ვერ ვხედავთ ხელისუფლების მხრიდან გადადგმულ ეფექტურ ნაბიჯებს, რომელიც ამ ჯგუფებს არ მისცემს იმის განცდას, რომ თითქოს და ისინი მართავენ ქვეყანაში მოვლენებს და მათი გადასაწყვეტია ადამიანები, რომელ ფულს უყურებენ, რომელს არა, რას წაიკითხავენ, რას არ წაიკითხავენ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ბოლო თვეების განმავლობაში ვხედავთ ამ ჯგუფების აქტიურობას, მაისში, ივნისში ვნახეთ ჩვენ, ასევე ეს პროცესი ახლა ვხედავთ უკვე მოვლენებს, როდესაც ისინი გარდა სიტყვიერი განცხადებებისა გადადიან მოქმედებაზე. დღეს გაკეთებული განცხადება ბატონი ვასაძის, რომ ის აპრილის თვეში შეხვდა ივანიშვილს, კიდევ უფრო აძლიერებს ამ ეჭვებს სავარაუდო გარკვეული თანამშრომლობის შესახებ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ზოგადად ამ ამბავში ჩანს ესეთი საჯარო პოლიტიკის პრობლემა, იმიტომ რომ გარკვეული ჯგუფების ძალაუფლება, მათი საჯაროობა წყდება იმის მიხედვით, თუ რა ურთიერთობები აქვთ მათ ივანიშვილთან, რომელიც თავის მხრივ არაფორმალური და ესეთი უჩინარი ლიდერია ჩვენი პოლიტიკური ველის. ასეთია არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების შეფასება ლევან ვასაძის გუშინდელი განცხადების შესახებ, სადაც რადიკალური დაჯგუფების ერთ-ერთმა ლიდერმა თქვა, რომ შარშან ის ორჯერ შეხვდა ბიძინა ივანიშვილს საიდუმლოდ. მან არის სურვა ამ საიდუმლო შეხვედრაზე განსახილველი და განხილულ საკითხებზე დეტალურად საუბარი. ამ შეხვედრასთან დაკავშირებით დღეს მმართველი გუნდის წარმომადგენლებმა დეტალური საუბარი არის სურვა, შეიძლება ითქვას, მათ ვერ უარყოს, რომ ასეთი ტიპის შეხვედრები შედგა,
თუმცა ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილი არ მიიღებდა არც ერთ წინადადებას და გადაწყვეტილებას, რომელიც საქართველოს წინააღმდეგ იქნებოდა მიმართული. რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში სამოქალაქო სექტორის შეფასებით და ლევან ვასაძის ულტიმატუმი ქართულ ოცნებაში არ მოწონდა, ისევ ბიძინა ივანიშვილის დასვას ცდილობენ. მმართველი გუნდის ლიდერები ამბობენ, რომ მათთვის უცნობია დეტალები და არ აქვთ ინფორმაცია შეხვედრის შესახებ, თუმცა არც ფარულ მოლაპარაკებებში ხედავენ პრობლემას. ქართულ ოცნებაში ხელს ისევ ოპოზიციისკენ იშორენ და ამბობენ, რომ ეს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ დაგეგმილი ლევან ვასაძისა და ნაციონალური მოძრაობის სტრატეგია და PR კამპანიაა. რაც შეეხება ვასაძის მოწოდებას ვადამდელი არჩევნების შესახებ, მმართველ გუნდში ამ თემაზე საუბარი არ სურთ. აბსურდულია, არანაირი ფარული გარიგება, ქართულ ოცნებას აქვს შეთანხმება საზოგადოებასთან, თავის ამომრჩეველთან. დაინტერესდებით თუ არა შეხვედრის შინა, იმიტომ რომ თქვენ როგორც ამბობთ, არ იცით ეს შეხვედრა გაიმართა თუ არა. თქვენ ხვდებით ხოლმე ბიძინა ივანიშვილს, იცნობთ მას. კითხავთ თუ არა მას, კი გავალ, კითხავთ თუ არა მას, რაზე შედგა მოლაპარაკება და რატომ დარჩა ეს შეხვედრა საიდუმლოდ. მე ერთ რამეს ვერ ხვდები უბრალოდ, თქვენ რატომ უნდა შეგითანხმოთ პარტიის თავმჯდომარეს რას ვკითხავ და რას არ ვკითხავ. მე გაგეცით საჯაროდ პასუხი. რა კამპანია გაქვთ ორგანიზებული, როდესაც პერიოდულად გამოდის სხვადასხვა ადამიანი და ამბობს, რომ ის როდესაც შეხვდა ბატონ ბიძინა ივანიშვილს. გითხარით, რომ ის იყო პრემიერ-მინისტრი, ის არის დღეს პარტიის თავმჯდომარე, ის არის საჯარო პირი და თუ შეხვდა თქვა მოქალაქეს, თუ შეხვდა ბიზნესმენს, თუ შეხვდა მედიას, ეს ყველაფერი არის საჯარო. დანარჩენი შეხვედრა საჯარო, ამაზეა საუბარი. საიდუმლოდ უნდა დარჩენილიყო შეხვედრა, ეს ასე თქვა ვასაძე ბატონ მახშლა, ამიტომ მე გითხარით, რომ არანაირი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით არ გამაჩნია. წერტილი. ამას უშვებ, რომ ეგეთი შეხვედრა შედგა. თუმცა რაღაც ეს კონსპირაციაზე მენიშნება და რაღაც ესეთი საიდუმლო საუბრების თემაზე მენიშნება, მე ვფიქრობ, არც ღირსეული განცხადება არ არის და არც რაიმე ესეც შეიცავს, რომელიც საზოგადოებისათვის შეიძლება სკანდალური იყოს. ვაკეთებ განცხადებას, მაშინ ისაუბრე ბოლომდე. ბიძინა ივანიშვილს საერთოდ არ ახასიათებს ისეთი განცხადებების ან საუბრების ჩატარება, რომელიც რაიმე სახით ან ელემენტარულად მაინც უპირისპირდება იმ ინტერესს, რაც ჩვენ ქვეყანას გააჩნია. თუ რაღაცაზე შეთანხმდნენ, რატო ფიქრობთ, რომ მაინც და მაინც საქართველოს საწინააღმდეგო რაღაც თემებზე შეთანხმდნენ? რა შეთანხმება შედგა ქართული ოცნების ლიდერსა და ბიზნესმენს შორის, ვის ინტერესში შედის ქვეყანაში ვადამდელი არჩევნების ჩატარება და რატომ მოუწოდებს ვასაძე ივანიშვილს და მის გუნდს ხელისუფლებიდან წასვლისკენ. ოპოზიციაში ივანიშვილი ვასაძის თანამშრომლობის არ უკვირდა, ამბობენ, რომ ჰომოფობიური განცხადებებით ცნობილი ბიზნესმენის ულტიმატუმი რადიკალურ დაჯგუფებასა და ხელისუფლებას შორის კავშირს კიდევ ერთხელ ადასტურებს. ისიც ნათელია, რომ ეს აგრესიული ჯგუფები, რომლებიც ამოფარებულები არიან საქართველოს ეკლესიას და ტრადიციებს და სინამდვილეში სხვა ფასეულობების მატარებლები არიან, მეგობრები პუტინის ერთ-ერთი მთავარი იდეოლოგიის საქართველოს მტრის დუგინისა, რომელსაც პირდაპირ კავშირი აქვთ რუსეთთან. უნდა განვიხილოთ ეგრეთ წოდებულ პატრიოტთა ალიანსთან ერთად ეს და ამგვარი ტიპის აგრესიული ჯგუფები ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის, ასე ვთქვათ, არა გამოკვეთილად და გაცხადებულად პოლიტიკური ძალის გაგრძელებად. ივანიშვილის ხელისუფლებაში მოსვლიდან ყოველთვის პარტნიორი იყო ვასაძე მისი. ივანიშვილმა ყოველთვის იცოდა ვასაძეს მსოფლმხედველობა და არასდროს არ იყო მისთვის ეს უცხო. მეტიც ვასაძეს სხვადასხვა დროს 600,000-მდე სახელმწიფო დახმარება აქვს მიღებული ვასაძის კომპანიებს. ვასაძეს დემოგრაფიული განვითარების საზოგადოების თავმჯდომარეთად დანიშნა თავის დროზე ივანიშვილმა. ანუ ივანიშვილი იმას, რასაც ვასაძე აკეთებს და აკეთებს პირდაპირ პუტინისტური რუსეთის დავალებას და ივანიშვილს ჭირდება ასეთი არაპოპულარული მოლაპარაკეები, იმიტომ რომ ჭირდება, რომ ქართულ პოლიტიკაში აი ეს რუსული ნარატივი ნელ-ნელა დამკვიდრდეს. ქსენოფობიური და ჰომოფობიური ჯგუფები, სიძულვილი ჯგუფები, რომ მთლიანად არიან ხელისუფლების კონტროლის ქვეშ
და მთლიანად და ხშირად ასრულებენ მათ პირდაპირ დაკვეთებს, ეს საზოგადოებისთვის არ არის ახალი ამბავი. ეთყობა ბიძინა ივანიშვილს არ ყავს მუდმივი, ასე ვთქვათ, მარიონეტები და მუდმივი პარტნიორებიც და მან ეთყობა შეიძლება ჩათვალა, რომ თავი გადაგდებულად ამ შემთხვევაში ლევან ვასაძემ, მას ეთყობა ჰქონდა იმედები, რომ მეტ რაღაცა დივიდენდებს მიიღებდა, მაგრამ ბიძინა ივანიშვილის სტილში შედის და მისი მართვის სტილში შედის ასეთი მიდგომა, რომ ერთი ამ ბნელი რაღაც საზოგადოების და ქსენოფობიური ჯგუფების ერთი ფიგურების ნაცვლად მე გამოიყვანოს მეორე. პერსონალურად ვასაძის ქცევაში უკვე დიდი ხანია შეიმჩნევა სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები, სხვადასხვა დანაშაულის, მათ შორის ორგანიზებული ძალადობისაც. რატომღაც ამ კაცს ყველაფერი ეპატიება. რატომ ეპატიება? იმიტომ რომ ცხადია, რომ რაღაცა შეთანხმება არსებობს და ეს ვასაძის განცხადებაც ამას ადასტურებს. ამ განცხადების გარეშეც ეს ისედაც ცხადი იყო. ეხლა უკვე ფაქტია, რომ ვასაძე რაღაცით აშანტაჟებს ივანიშვილს და ეს რაღაცა შეიძლება იყოს თუნდაც ვასაძის და მისნაირი ხალხის დიდი რაოდენობით პარლამენტში მოსვლა. შეურაცხყოფას და ცილის წამებას ნუ მიაყენებთ ერთმანეთს, გიყვარდეთ ერთმანეთი. ქართული ადამიანი არაფასებს ნიჭიერ პიროვნებას, უარყოფს, დრგუნავს, ებრძვის ნიჭიერ ადამიანებს. ეს არის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სიტყვები, რომლითაც მან დღეს მრევლს მიმართა ილია მეორემ წირვის დასრულების შემდეგ იქადაგა. თამთა დოლენჯაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. თამთა, უფრო კონკრეტულად რა საკითხებზე გაამახვილა დღევანდელ ქადაგებაში ყურადღება ილია მეორე? დიახ, კეთი შეიძლება ითქვას, რომ ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტუალურ მოვლენებს გამოეხმაურა დღეს ქადაგებაში ერის სულიერი მამა, უწმინდესმა და უნიტარისტმა დღეს მრევლს ტაძარში შეკრებილ ადამიანებს უთხრა, რომ ერთმანეთს არ უნდა მივაყენოთ შეურაცხყოფა, არ უნდა დავწამოთ ცილი და ასევე საინტერესო არის ის, რომ ისაუბრა ნიჭიერი ადამიანის მნიშვნელობაზე. თუ კონკრეტულად ვის გულისხმობდა მილია მეორე, მას ამ ქადაგებაში არ დაუკონკრეტებია, მაგრამ ცალსახაც თქვა დღევანდელ ქადაგებაში, რომ უნდა მივცეთ საშუალება ნიჭიერ ადამიანებს, რომ გამოავლინონ ეს ნიჭი. ადამიანს უნდა გაუფრთხილდეთ. ადამიანი ყველაზე ძვირფასი საოცია დედამიწაზე. ყოველი ადამიანი ერთი იბადება დედამიწაზე. ჩვენ გვახასიათებს ერთი რამ. ჩვენ არ ვაფასებთ ადამიანს. ჩვენ არ გვესმის როგორი დიდი საუჯი არის თითოეული თქვენთაგანი. ჩვენ ძალიან ზერელედ უყურებთ ადამიანის არსებობას. ქართველი ადამიანი არაფასებს ნიჭიერ პიროვნებებს. უпросторед არაფასებს კი არა. უარყოფს, ძრგუნავს, ებრძვის ნიჭიერ ადამიანებს. უნდა გვახსოვდეს, რომ ის ნიჭიერი ადამიანები მოხსა ჩვენ ღმერთმა, რომ ხალხს დაეხმაროს უფალთან მისვლისათვის. შეურაცხყოფას ნუ მიაყენებთ ერთმანეთს. ცილის წამებას ნუ მიაყენებთ ერთმანეთს. გიყვარდეთ ერთმანეთი. დიახ, რაც შეეხება მრევლს და მღვდლებს, ჩვენ დღეს რასაკვირველია, შევეცადეთ, რომ მათ გავსაუბრებოდით სწორედ ამ ქადაგებასთან დაკავშირებით. ისინი ჩვენ გვაუბნებიან, რომ პატრიარქის თითოეული სიტყვა მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელია. პატრიარქმა იქადაგა ძალიან ბევრი ადამიანის მნიშვნელობაზე იქადაგა, რომ ძალიან დიდი ადამიანის დედამიწა აზრი არ აქვს, თუ კი არ იქნება ადამიანი და ერთმანეთს უნდა ვცეთ პატივი და თავისთავად ეს რომ ცილის წამება რომ ძალიან ცუდი და მძიმე სენი დავნება, ეს ამას თქმაც არ უნდა ხო და მისმა უწმინდესობამ ცილის წამებაზეც იქადაგა. ყველაფერზე ილაპარაკა, ყველაფერი გაანადგა. ეგ არის არაჩვეულებრივი
ნუ ვერ გამოვხატავს სიტყვით როგორი პიროვნება და გაუმართლა საქართველოს რო ეხლა ასეთი პატრიარქი ხარს და მეცოდება ის ხალხი ვინც არ აფასებს ამას ეს ამით არაფერს არ უშავებს მაგრამ თავის ოჯახს და თაობებს უშავებს დღეგრძელი იყოს მე მისთვის პირადად მithქვებს მადლობა ოფიციალური თანამედროვე ვარ დიდი მადლობა. Понятие христианства мне ქრისტიანობის რწმენა მე საქართველოში შევიძინე. მიუხედავად იმისა, რომ ბელორუსიიდან ვარ. ძალიან დიდ პატივს ვცემ თქვენს პატრიარქს. პატრიარქი გულმოწყალეა. პატრიარქი ერის მამა. პატრიარქი ჩვენი უსაყვარლესი ადამიანია. ნამდვილად უნდა დავუჯეროთ. ის ჩვენი მწყემსია. პატრიარქმა ყველაფერი შესანიშნავად ხელი გულზე დაგვიდო და ისე გადმოგცა ყველაფერი მიუტევოთ ვაპატიოთ ჩავეხუტეთ გვიყვარდეს ერთმანეთი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა დღეს სამების საკათედრო ტაძარში ასევე დალოცა მოხევეებიც და შეკრებილ მრევლს უთხრა რომ 100,000 წმინდანის ხსენების დღეს ის შეეცდება რომ პარაკლისი სწორედ მეტეხის ხიდზე 4 შაბათს თავად გადაიხადოს ეს თამთადოლინჯაშვილი იყო. შეშინებული და დამრთხალი საზოგადოება ყველაზე საშიშია ამ სიტყვებით მიმართა მრევლს ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა. მეუფე გრიგოლმა წირვის შემდეგ ქადაგებისას ქვეყანასა და ეკლესიაში შექმნილ ვითარებაზე ისაუბრა და განაცხადა, რომ ის რაც ხდება ახლა, ყველას პასუხისმგებლობაა და აუცილებელია გამოსავლის პოვნა. მიტროპოლიტმა პატრიარქის 1 წლის წინანდელი სიტყვებიც გაიხსენა. მღელვარებამ მოიცვა მთელი საზოგადოება. სოფლიო ყურადღების ცენტრში მოექცა საქართველოს უძველესი სამოციქულო საყდარი და აქ განვითარებული მოვლენები, რამაც არავინ დატოვა გულგრილი. ჩვენ აღმოჩნდით იმ მდგომარეობაში, როგორც 2018 წლის ერთ-ერთ შეხვედრაზე მისი უწმიდესობა ბრძანებდა მთის მწვერვალიდან დაგორდა ლოდი. დღეს როგორც არასდროს გვჭირდება საღი აზრი, რაც შექმნილ ვითარებას გარკვეულწილად დაამშვიდებს და თანდათანობით დააბრუნებს განვითარების პერსპექტივაზე ორიენტირებულ კალაპოტში. მიუხედავად ტკივილებისა, ვიმოძრაოთ წინ და არ შევუშინდეთ ქარიშხალს. დღეს ჩვენი ყველაზე დიდი მტერი არის შიში, სასოწარკვეთა და იმედგაცრუება. შეშინებული და დამფრთხალი საზოგადოება, შეშინებული ქრისტიანი ბევრად უფრო საშიში და სახიფათოა, ვიდრე ის, რისიც მას ეშინია. დღის წესრიგში ერთადერთი და უმთავრესი ამოცანა დგას. შექმნილი კრიზისული ვითარების დაძლევა. შექმნილ ვითარებაზე ყველაა პასუხისმგებელი. მეუფეო, სინოდი უნდა შეიკრიბოს თუ არა ამ საგანგებო მდგომარეობის გამო, როგორც თქვენ აფასებთ? ამას კათოლიკოს პატრიარქი გადაწყვეტს. თქვენი შეფასება უნდა შეიკრიბოს? კათოლიკოს პატრიარქი გადაწყვეტს. სკანდალური განცხადებების ავტორი მეუფე იაკობი ისევ არ ჩანს. ბოდბის წმინდა ნინოს მონასტერში საკვირაო წირვა მღვდელმთავრის გარეშე ჩაიარა. პატრიარქის ყოფილი ქორეპისკოპოსი, რომელმაც ხელისუფლების მაღალჩინოსნები უწმინდესის წინააღმდეგ დაგეგმილ შეთქმულებაში დაადანაშაულა, სინოდის სკანდალური სხდომის შემდეგ არ გამოჩენილა. ეპარქიაში მყოფმა მეუფე იაკობმა ბოდბის მონასტერში მოპირკეთების სამუშაოებით დაათვალიერა, ამის ამსახველი ფოტომასალაც გავრცელდა, თუმცა ეპისკოპოსი ღვთისმსახურებებს არ ასრულებს. შეიძლებაერიდება ხალხთან თვალებში შეხედვა, ახლა ვერ გეტყვით. ჩემთვის ძალიან მიუღებელია ყველაფერი, რაც ხდება ზოგადად. შეიძლებაერიდება, კი, სანამ ხალხს არ გადაუვლის, თქვათ ეს ეიფორია, რაც ხდება, მე პირადად ძალიან იმედგაცრუებული ვარ ყველაფერზე, თუმცა ეს სიტუაცია ჩემში ვერც რწმენას შეარყევს, ვერც პატრიარქის სიყვარულს შეარყევს, ვერც ჩემი ქვეყნის, ვერც ზოგადად, ვერაფერს ვერ შეარყევს, უბრალოდ გული მწყდება, რომ ეს ხდება ესეთ მართლმადიდებლურ ქვეყანაში, როგორიც საქართველოა. აი ამაზე მწყდება გული, მეტი არაფერი. და იმის მაგივრად, რომ აქეთ გვასწავლონ სიყვარული და აქეთ მოგვიწოდონ, რომ აპატიეთ ერთად რა დღეში არიან. არ ჩამითვალოს არავინ განკითხვაში, უბრალოდ ესე არ შეიძლება.
ქართული ოცნების კიდევ ერთი ჩაშლილი პროექტი და საქმე, რომელზეც გამოძიება 4 წლის შემდეგ ისევ დაინტერესდა. ფოთის საკრებულოს თავმჯდომარის სკანდალური საქმის მასალებიდან ირკვევა, რომ ფოთის მაშინდელი მერი ირაკლი კაკულია კორუფციულ გარიგებების მონაწილეა. საქმე ეხება ფოთი მალთაყვის სანაპირო ზოლზე დაგეგმილ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს და პროექტზე გამოცხადებულ ტენდერს, რომელიც გამოძიების ინფორმაციით კონკრეტულ კომპანიაზეა მორგებული, რის სანაცვლოდაც ქართული ოცნების რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარემ კომპანია პირამიდას ხელმძღვანელისგან ქრთამის სახით 170,000 ლარი აიღო. მთავარი ჩავიდა ფოთში იმ ადგილას, სადაც ეს მასშტაბური სამუშაოები იგეგმებოდა. თათია წოწონავა გვერდება პირდაპირ ეთერში. თათია, რა სურათი დახვდა მთავარის გადამღებ ჯგუფს ადგილზე? ქეთი მთავარი ფოთი მალთაყვის სანაპირო ზოლზე ჩატარებული ინფრასტრუქტურული სამუშაოებით მას შემდეგ დაინტერესდა, რაც კიდევ ერთხელ გახდა აქტუალური ფოთის მერის ყოფილი მაღალჩინოსნების პასუხისმგებლობის საკითხი. სწორედ ამის შემდეგ მთავარის გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა ადგილზე და შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ მძიმე სურათი დაგვხდა. ინფრასტრუქტურული სამუშაოები ფაქტობრივად არ არის ჩატარებული. ერთადერთი არის რკინის ბოძები დამონტაჟებული, რომელიც ასევე საკმაოდ უხარისხოდ არის დამონტაჟებული. იმის მიუხედავად, რომ მაშინ ხელისუფლება ამბობდა, რომ აქ უნდა მოწყობილიყო ტურისტული ზონა, ახლა მაყურებელი კადრშიც კარგად ხედავს თუ რა მდგომარეობა არის ადგილზე. ამის მიუხედავად, მაშინ ფოთის მერმა ირაკლი კაკულიამ ხელი მოაწერა მიღება ჩაბარების აქტს, რაც საბოლოოდ ჩაითვალა იმაში, რომ ადგილზე ინფრასტრუქტურული სამუშაოები შესრულებული იყო. მე არ ვიცი ის ფირმა, რომელმაც ეს გააკეთა, რას ფიქრობდა საერთოდ. ამაზე მეტი მავნებლობა რა შეიძლება ადამიანმა მიაყენო საკუთარ ქალაქს, რომ ეს ბეტონი უნდა იყოს ჩასხმული, რკინაში უნდა იყოს ეს, რკინაში და ხრეშია მიყრილი და ქვევით არის რაღაც შეშის ნაფოტი გაკეთებული. ეს რომელი პერიოდია, იცით? აი ბესელია რო ზენიტში იყო ამ ქალაქში. აი ბესელიას გარეშე ჩიტიც რო ვერ შემოფრინდებოდა, აი ზუსტად ის პერიოდია და ბესელია იყო ყველაფერს ბესელი აკონტროლებდა აქ. ფულის გათეთრება იყო თუ რომელიმე ფირმის შემოსვლა იყო თუ ტენდერის მოგება იყო თუ წაგება იყო თუ აბსოლუტურად ყველაფერი იყო ბესელია. დიახ, რატომ ჩაითვალა მაშინ ასეთი ტიპის სამუშაოები შესრულებულად? ამაზე ირაკლი კაკულიას ადვოკატს არ აქვს კონკრეტული პასუხი და ამბობს მხოლოდ იმას, რომ მაშინ გამოყოფილი 4 მილიონი ამ პროექტზე არ იყო საკმარისი სამუშაოების სრულად ჩატარებისთვის და ახლა რომ ასეთი მძიმე მდგომარეობა ადგილზე, ეს არის მხოლოდ ამის მიზეზი არის მხოლოდ ის, რომ ხელისუფლებას ადგილზე 4 წლის განმავლობაში რეაბილიტაცია არ ჩაუტარებია. თათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში და რატომ გაახსენდა ხელისუფლებას 4 წლის წინანდელი თაროზე შემოდებული საქმე. უკავშირდება თუ არა ფოთის ყოფილი მერის დაკავება მეუფე გრიგოლთან მის მეგობრობას. სწორედ ირაკლი კაკულიას მერობის დროს გადაეცა ეპარქიას ფოთის თეატრის შენობა, სადაც ახლა საკათედრო ტაძარია. საპატრიარქოს იურისტი ედიშერ ქარჩავა, რომელიც ფოთის ყოფილი მერის ადვოკატია, ამბობს, რომ საქმეში არ არის საკმარისი მტკიცებულებები, რომლითაც ირაკლი კაკულიას ბრალი დასტურდება. ფოთის საკრებულოს თავმჯდომარეს და კიდევ 3 თანამშრომელს კი გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქრთამის აღებას, სახელმწიფო ქონების თაღლითურად დაუფლებას და სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას ედავება. მათთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდების შესახებ ზუგდიდის რაიონული სასამართლო დღეს იმსჯელებს. ირაკლი კაკულია დღეს მთავარის კამერასთან პირველად გამოჩნდა. გადანაშაულებენ ქრთამის აღებაში 170,000 განსაკუთრებით დიდი ოდენობის ქრთამზეა საუბარი. მალთაყვის სამუშაოებში აიღეთ ეს ქრთამი. არა მიგია. არა. არა. სამუშაოების შესრულებას თითქოს დასასრულებულს ასე მოაწერეთ ხელი დოკუმენტებს? არა. თუ რამე დაუშვათ დაწყებული სამუშაოები ბოლომდე ვერ იქნა მიყვანილი, ეს და რამოდენიმე წელი მისი რეაბილიტაცია განვითარებას არაფერი არ მოხმარდა და ამისათვის არ იზრუნა გარკვეულმა სტრუქტურებმა, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ირაკლი კაკულიამ რაიმე ზიანი მიაყენა სახელმწიფოს. მეუფე გრიგოლთანა კარგი ურთიერთობა აქვს და მისი სულიერი მოძღვარი არის მამა კონსტანტინე, რაც მე პირადად მითხრა. დანარჩენი თუ რა ვის რა ინტერესი ქონდა ან რატომ მოხდა ან რა აუცილებელი იყო მისი ამ ფორმით დაკავება, ჩემთვის დღესაც გაუგება. ნებისმიერი ადამიანი და ამ ქალაქში რამდენიც ცხოვრობს, ყველა იყო და არის მხარდამჭერი იმ საქმისა, რასაც ერქვა ამ დიდებული შენობის ეკლესიისთვის დაბრუნება. ეს შენობა დააბრუნა
ხელისუფლებამ, აღადგინა ხელისუფლებამ და ტაძრის ქვედასართულიც და ეს სანათლავიც, რომელიც აღმოსავლეთით არის, გააკეთა ხელისუფლებამ. ეს მერიამ გააკეთა ფოთის. ხო არ ფიქრობთ, აი ბოლო დროის თქვენი ასეთი მოვლენების გამო დაისაჯა. არ მინდა რომ ზურგი შეგაქციოთ, ისე წავიდე. საკმარისია ხო. პარალელს ხო არავლებთ რამეში. თან საპატრიარქოს იურისტი ყავს ადვოკატად. ეს ჩემზე უკეთ თქვენ გწოდნიათ, არ ვიცი. და ჩვენ ვიცეკვეთ საერთაშორისო აღიარებული ფილმის პრემიერა დღესაც პროტესტის და აქციის ფონზე ჩაივლის. რადიკალური დაჯგუფების და ქართული მარშის წევრები კინოთეატრ ამირანთან და ვერის ბაღში ისევ შეიკრიბებიან და კინოჩვენებას ისევ გააპროტესტებენ. რაც შეეხება გუშინელ დღეს, კინოჩვენება პროტესტის და პოლიციის დაცვის თანხლებით გაიმართა, თუმცა პირველი დღისაგან განსხვავებით გუშინ სამართალდამცველებზე და მშვიდობიან მოქალაქეებზე თავდასხმები მათი მხრიდან არ ყოფილა. რადიკალური დაჯგუფების წევრები ნაკლებად აგრესიულები იყვნენ. ისევ შევიკრიბებით, რათა გავაპროტესტოთ ესეთი ამაზრზენი ფილმის ჩვენება, სოდომ გომრული ფილმის ჩვენება. ესეთი ანშლაგით გადიოდა ეს ფილმი დღეს. ეს არის ანშლაგი. ანუ ის ბლეფი, რომელზედაც საუბრობდნენ, რომ ყველა ბილეთი გაყიდულია, ბილეთები აღარ არსებობს. ესეთი ანშლაგი იყო დღევანდელ დღეს. ანუ სულ რამოდენიმე ადამიანი. მიზანს თვითონ ვერ მიაღწიეს ამ ფილმის გამშვებებმაც და ამ ფილმის უკან ვისდგანან, იმიტომ რომ წითელი ხალიჩებზე, ტაშით და ოვაციების ფონზე უნდათ მომხდარიყო როგორც ამ ფილმის პრემიერა, ასევე რა თქმა უნდა გაგრძელება, მაგრამ ეს მადლობა ღმერთს, რომ ქვეყანაში არის კიდე დარჩენილი ის ადამიანები, რომლებიც არასდროს არ შეეგუებიან ამ ქვეყანაში ესეთი სიბილისის პროპაგანდას. აჟიოტაჟი არის ჩემი აზრით სრულიად აბსურდი. ჩემი დამოკიდებულება ფილმის მიმართ არის პოზიტიური სრულიად, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ცეკვა. ქორეოგრაფიული კუთხით ვარ დაინტერესებული და არანაირი ვერ ვხედავ ვერანაირ მიზეზს, რატო შეიძლება ხდებოდეს ეს ყველაფერი, რაც აქ ხდება. ვიცი რომ გუშინ უარესი მდგომარეობა იყო და დღეს შედარებით უფრო მოწესრიგებულია, მაგრამ მაინც ან თვალით ნანახმა მაინც გადააჭარბა მოლოდის. ის რაც გუშინ ხდებოდა და თუნდაც დღეს ხდება, ჩემთვის არის სრულიად მიუღებელი, იმიტომ რომ 21 საუკუნეში, როდესაც კინოსეანსს აპროტესტებს ვინმე რაღაცა აბსურდული მოთხოვნებით და შიშებით, ეს არის სასაცილო, ესე რომ ვთქვა და გუშინ იყო რეალურად სრულიად მიუღებელი ფაქტები ხდებოდა. უსაფრთხოება საკმაოდ დაცული იყო და რაც შეეხება ფილმის შენარს, ჩემი აზრით შევამოკლებ და ზოგადად მთლიან ფილმს შევაფასებ და ვიტყვი, რომ მნიშვნელოვანი სიტყვა არის ქართულ კინოში. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო პოლიციას, იმიტომ რომ ძალიან კარგად იმუშავეს. ძალიან უსაფრთხოდ შემოვედით, ფაქტიურად არაფერი არ გვიგრძნია და ძალიან უსაფრთხოდ გამოვედით ახლა. უსაფრთხოების ზომები იყო ძალიან კარგად დაცული. რაც შეეხება იმას გვიქმნის თუ არა დისკომფორტს ეს სიტუაცია რაც ხდება ანუ პროტესტის სახით, რა თქმა უნდა გვიქმნის, იმიტომ რომ მე მგონი არ არის ნორმალური რომ 21 საუკუნეში ესეთი რაღაც ხდებოდეს. ხმაურიანი ფილმის რეჟისორის ლევან აკინის ინფორმაციით, ჰომოფობიური განცხადებების გამო სუხიშვილების სამხატვრო ხელმძღვანელი ნინო სუხიშვილს გაეროს კეთილი-ელჩის სტატუსი ჩამოართვეს. დასის ხელმძღვანელმა რამდენიმე დღის წინ გააკეთა განცხადება და თქვა, რომ ფილმის რეჟისორი მასთან იყო მისული ფილმში ქართული ცეკვის ელემენტების გამოყენების შესახებ, რაზეც რეჟისორს უარი იმ მიზეზით უთხრეს, რომ ქართული ცეკვა არის კაცური და ისტორიულად ანსამბლში სხვა ორიენტაციის მამაკაცი არ ცეკვას. აკინის ინფორმაციით სწორედ ამ ჰომოფობიური განცხადებების გამო ნინო სუხიშვილი გაეროდან დაითხოვეს. პრეზიდენტის განცხადებები ისევ კრიტიკის ობიექტია. ამჯერად საზოგადოების აღშფოთება სალომე ზურაბიშვილის Facebook სტატუსს მოყვა, რომელიც მან პარამკლავჭიდელ თენგიზ გაზდელიანის მსოფლიო ჩემპიონატში გამარჯვებას მიუძღვნა. თენგიზ გაზდელიანი გახდა პარამკლავჭიდში როგორც მარცხენა, ისე მარჯვება მსოფლიოს ჩემპიონი. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა პრეზიდენტს მის მიერ დაწერილი სტატუსის გამო აკრიტიკებენ. რისი თქმა უნდოდა სალომე ზურაბიშვილს და რა დაწერა მის ალოც წერილში, რომლის შინაარსიც რთული აღსაქმელია და მოიცავს უამრავ გრამატიკულ შეცდომას. ადამიანების ნაწილი პრეზიდენტს ურჩევს დაიქირავოს ქართული ენის პედაგოგი, ნაწილი კი ფიქრობს, რომ მას საერთოდ უნდა აეკრძალოს Facebook სტატუსების წერა.
უფრო მეტი პასუხისგებლობით უნდა მოეკიდოს საკუთარ უფლებამოსილებას და თუნდაც იმას, რაც წერს საღამოობით Facebook-ში. Თაბეშლია რჩება რომ თვრალია საღამოობით, ან არ ვიცი, რაღაცას ეწევა და მერე რაღაცა ლაზღანდარა პოსტებს წერს ყოველ საღამოს. პრეზიდენტია. ვიღაც ჩვეულებრივი ბლოგერი ხო არ არის, ან ჩვეულებრივი მომხმარებელი Facebook-ის. საქართველოს პრეზიდენტია, რომელსაც თითოეული სიტყვა უნდა აწონ-დაწონოს. ან PR სამსახური არ ყავს, პრეს სამსახური არ ყავს, ადმინისტრაციის უფროსი არ ყავს, რომ აჩვენოს, რომ ამის დაწერას ვაპირებ. შეიძლება რამდენი რაღაცას დაწერს, იმდენი სამარცხვინო იყოს და თავის მოჭრა. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე გრიგოლ ვაშაძე და პარტიის სხვა წევრები ამ მომრჩევლებთან შეხუდრებს ისევ განაგრძობენ ამჯერად პარტიის ლიდერები რუსთავში იმყოფებოდნენ, სადაც ადგილობრივებს შეხვდნენ. რუსთაველების დიდ ნაწილს მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა და მრავალი წლის მანძილზე დაუკანონებელი მიწების პრობლემა აწუხებთ. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები მათ ეკონომიკის სამინისტროსთან შუამდგომლობას დაპირდნენ. როცა არჩევნები იყო, პირდებოდათ სუხველას, რომ ნამდვილად აი ბინები გაფორმდება, ოღონდ ამათ ხმები აიღოთ ყველაფერი. არაფერი ძვრა არ არის. ისევ ისი არის, ხალხს შეტანილი აქვს საბუთები, რომელსაც ატყვილებენ. აი დღეს მოვა ერთი თვე გავა, ორი თვე გავა და წელიწადზე მეტია და 40 წელია ხალხი ბინების გაფორმებას ელოდება. ეხლა ვიმყოფებით რუსთავში ჭყონდიდელის დასახლებაში და სწორედ ამ კორპუსის ეს კედელი არის ქართული ოცნების სახე. კორპუსის კედელი, რომელიც 23 სექტემბრის მერე გადმოწეულია ინგრევა და დღემდე არ მოსულა არავინ იმისათვის, რომ გაემაგრებია და მოსახლეობისთვის საფრთხე აერედებია. აქ მოსახლეობას, ისე როგორც მთელ საქართველოში ძალიან უჭირს, უკიდურესად უჭირს და ხელისუფლება არაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ამ უკიდურესი გაჭირვებიდან ეს ხალხი ამოიყვანოს. კატასტროფა, რომელიც ამ ქალაქში ხდება, ეს არის ბინების დაუკანონებლობა. აი აბსოლუტურად გაუგებარია ადამიანს კანონიერად აქვს ყველაფერი შეძენილი, სულ ყველა ცდილობს საზოგადოება, მეზობლები, არასამთავრობო ორგანიზაციები კატეგორიულად ეწინააღმდეგება ამას მერია და თან რო შეხედავ, მესმის ახლა რაღაც სასახლეზე იყოს ლაპარაკი, ნანგრევები, რომელიც თავისი ხელით აქვს ჩეკეთებული, 2-3 შვილის დედები ცხოვრობენ ამისთანა პირობებში. ეს ხელისუფლება არ არის, მეგობრებო, ეს არის საოკუპაციო რეჟიმი. ხობის რაიონში მცხოვრები პენსიონერები კი მძიმე სოციალურ და ეკონომიკურ პრობლემებზე საუბრობენ. ევროპული საქართველოს ლიდერი დავით ბაქრაძე ახალ სოფელში შეხვდა პენსიონერებს. მოსახლეობა აცხადებს, რომ 200 ლარიანი პენსია თვიდან თვემდე არ ყოფნით მედიკამენტებზე და საყოფაცხოვრებო ნივთებზე. უმრავლესობას კრედიტიც აქვს აღებული, პენსიონერები სოციალური დახმარების მოხსნაზეც ამახვილებენ ყურადღებას. კრედიტი მაქვს გამოტანილი. ან ყოფნის მაინც არ მეყო, არც ამალზე და არც რამეს იმაზე. ძალიან გაჯერება არის, წამალი არის ძალიან ძვირი. ექიმთან ისვლა, იმდენი არაფერია უფასოა, მაგრამ წამალი ძალიან ძვირი არის. დღეს მოქმედი პენსიონერებისთვის ჩვენი გეგმა ითვალისწინებს პენსიის გაორმაგებას, ხოლო იმ ადამიანებისთვის, ვინც ჯერ პენსიაში არ არის და დაგროვებით სქემაში მონაწილეობს, ჩვენ მომზადებული გვაქვს დაგროვებითი პენსიის რეფორმირების სქემა, რომელიც იქნება ნებაყოფლობითი, რომელიც იქნება არჩევითი და რომელიც ადამიანებს ასაკში და სიბერეში დაუგროვებს ბევრად მეტ თანხას, ვიდრე ქართული ოცნების მიერ შემოთავაზებული მოდელი. ამიტომ არ შეიძლება და მიუღებელია და აუცილებლად გავაგრძელებთ ბრძოლას უკეთესი პირობებისთვის ჩვენი ასაკოვანი მოსახლეობის და პენსიების მომდევნო გაზრდისთვის. ავსტრალიაში მასშტაბურ ხანძარს 7 ადამიანია მსხვერპლა, 4 კი დაკარგულია. წელს 2000-ზე მეტი მეხანძრეებისთვის, თუმცა ხანძრის მასშტაბებიდან გამომდინარე, მისი ლოკალიზება ვერ ხერხდება. ხელისუფლება მოსახლეობას საშიში ზონების დატოვებისკენ მოუწოდებს. ავსტრალიის ჩრდილოეთი ნაწილიდან ათასობით ადამიანი უკვე ევაკუირებულია, მათ შორის κουინსლენდის ციხიდან პატიმრების სხვადასხვა საპატიმროებში გადაყავთ. ქვეყნის ხელისუფლებამ ხანძარს საუკუნის ტრაგედია უწოდა და საგანგებო მდგომარეობაც გამოაცხადა. 5 დაღუპული და ათეულობით დაშავებული ერახში მოსახლეობასა და სახელისუფლო ძალებს შორის შეტაკებები ისევ გრძელდება. ბოლო 1 თვის განმავლობაში შეტაკებებს უკვე 300-ზე მეტი ადამიანია მსხვერპლა. ხელისუფლების განცხადებით მოსახლეობის მოთხოვნები უკანონოა. გაეროს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა ხელისუფლების წინააღმდეგ ადამიანთა უფლებების უხეში დარღვევების გამო გამოძიება დაიწყო.
ბოლივიაში ამბოხებულებმა სამთავრობო ტელევიზიის შენობა დაიკავეს ხელისუფლებისადმი ნეგატიურად განწყობილი ჯგუფების საპრეზიდენტო არჩევნების გაყალბების გამო მთავრობის წევრებს ემუქრებიან. რამდენიმე საათის წინ ამბოხებულმა მოსახლეობამ პრეზიდენტის დის და ქალაქ ორუროს მერის სახლებიც გადაწვეს. ხელისუფლების განცხადებით ოპოზიციის ლიდერი კარლოს მესა მთავრობის გადატრიალებას ცდილობს. აქციის მონაწილეების განცხადებით საარჩევნო კომისიას პრეზიდენტი ევო მორალესი აკონტროლებს, რაც სამართლიან არჩევნებს ელჩქვეშ აყენებს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება. დროებით.